მთავარია, რომ გულთან ახლო ყავდეს. სიცოცხლე და სიკვდილი. ორი ერთმანეთზე გადაჯაჭვული სასწაული. სიკვდილის მუდმივი სიახლოვე გაძლევს საშუალებას იყო. ინანიებდე, დაეჭვდე, მოერიო. შეირგო ყოველი წვრილმანი. იფიქრო უკვდავებაზე და რაც მთავარია, გიყვარდეს. შენმა თვალებმა ბევრჯერ მიზიდა, ბევრჯერ ამინთო გრძნობა ნაქარი. ალბათ შენახარ ჩემი იზიდა, შორე გვიპტეში ნაქანდაკარი. შენ რომ ფიქრებში არ ჩამეწანი, გამამწარებდა შენი შორეთი. მაგრამ ნედავი არც გამეცანი, ერთ ტანჯვას მაინც ავიშორებდი, რომ ყოფილიყავ ცრემლი ობოლი, შენ სწამწამებზე გადმოკიდული, ნახავ სიცოცხლეს ცრემლით მობოლილს, ნახე სიცოცხლე გამოფიტული, დაქრის თამამად ლექსი ფაფარა, შორს სამყოფელი დარჩა ტურების, ლურჯმა ოცნებამ გადამაფარა შენი წამწამის ფანჩა ტურები, გინდამ სტრიქონმაც ვერ მიგიზიდოს, გინდ მოქნეული დანა დამკარი, მაინც შენახარ ჩემი იზიდა, ტრფობის ლოდიდან ნაქანდაკარი. არაჩეულები. მაგრამ საქმე ის არის, ეს არის დაწერილი 14 წლის ბიჭის. ეგ არის საინტერესო თუ. 14 წლის. 14 წლის ბიჭის. თქვენ პატარა გოგო იყავით მაშინ. მე ვიყავი 13. ანუ ესე პატარაობიდანვე გიზმიდნენ ლექსებს, ბიჭები. ბიჭები თან ცუეს არის, თორე და მიმზიდველი. სასაცილო არა ეს, ეხლა მithumetes შეიძლება გვეღიმება ამაზე, მაგრამ სასაცილოს გარდა ძალიან ძვირფასია ეს, არა მარტო თქვენთვის, ჩემთვისაც ძალიან ძვირფასია ეს და მე სასიამოვნო. თან ესეთი ბიჭები გიძნიდნენ, ეს არის რეზო თაბუკაშვილი. ეს რეზო თაბუკაშვილი. ოღონდ მე კიდე წავიკითხავ, არის ესეთი ცაშიც ბევრია ლანები. ლანა ამ გულის მთაში ძევს, რომ გტოვებ სულ მენანები, ჩემო პატარა რაშისზე. აი ეს მართლა კომიკურია, იმიტომ რაღაცნაირად, აი საიდან გაჩნდა ეს რაღაცნება რაშისზე. და რაღაც აი იმასავით იყო, თითქოს რაღაცა ორდენი იყო, კლანი რაშისზე, ისე რა იყო ეს რაშისზე და ჩვენ ყველა ვიყავით რაშისზე. აი ზომა ეს საღამოს რომ დავშორდებოდა, დილას მოვიდა და მოიტანა ცაშიც ბევრია ლანები, ლანამ გულის მთაში ძევს, რომ ქტოვებ სულ მენანები, ჩემი პატარა რაშისზე. და ძალიან ვამაყობდით ამ რაშისზეობით. ვინც იყო რაშისზე, ის რაღაცა ამაღლებული იყო. ეს თქვენი მოგონილი იყო? ხო, ვინ მოიგონა არ ვეც, ვისი მოგონილი იყო ამ ბიჭებიდან ვიღაც. რამდენი წლის იყავით პირველი ლექსი რო დაწერეთ, ხო? ლექსი რო დავწერე, მახსოვს 13 წლის ვიყავი. ვიცით რომ თქვენი პოეზიის პირველი ნაბიჯები თქვენ ბავშვობის ბიჭებმა დალოცეს. ესეთ ლანა ბედნიერი იყოს შენი მოსლა პოეზიის ოაზისთან შეკრებილ ბედუინებთან. აი ესეთი ეს გაგიკეთეს, რა ქვია, კომენტარი და უფრო ესეთი დასაწყისი აქ კიდე ამაღლებულ პოეტურ რომანტიკული. მაშინაც აი ვიყავით ერთი 14-15 წლის, ეს რა არის, იცით, ესეთი ჟურნალი გამოვესით, მაშინ პატარა ეჟვანი ერქვა. 13 წლის იყავით? არა, ნუ მაშინ უკვე ალბათ ერთი 15-16 ზუსტად ვერ ვიტყვი, ხო? ან შეიძლება, ხო. ახო, იმიტომ რომ სკოლაში ვიყავით მაშინ და ეს ხელნაწერი ჟურნალი იყო, რამას პატარიძეს ჰქონდა არაჩვეულებრივი კალიგრაფია, ნუ არაჩვეულებრივი და აი ის წერდა, ესე იგი ეს იყო გამოცემა, 5 ნომერი გამოვეცი, თვეში ერთხელ გამოდიოდა, ასე ვთქვათ, ეს ხელნაწერი ჟურნალი და იმ დროში ეს იყო მართლა ესეთი, აი დისიდენტური აქტი აბსოლუტურად, რომელიც ისჯებოდა როგორ, იცით, ეს რომ ვინმეს გაეგო, ანუ კაგებემდე რომ ისულიყო, ჩეკამდე ბაშენ და ეს ხმა
ну арафери არ დარჩებოდა ამ ჩვენი ჯგუფისაგან, რა თქმა უნდა. არ იყო პოლიტიკური, მაგრამ ეს უკვე აქტი იყო პოლიტიკური, იცი და ესეთი ლიტერატურული, კრიტიკული, ძალიან კრიტიკული და თამამი. თავისუფლებისადმი სწრაფით გამსჯავრული და იქ დაწერეს, როცა პირველი ნომერი რომ გამოვიდა, იქ დააწერეს ლანა შენ ოქროს ქოშებით მოხვედი ჩვენს რაღაცა ჩვენი ფურცლებს და მეოცნებე და მეოცნებე ჭაბუკების გულმკერდზე შენ ოქროს ქოშებით გადაიარე მეოცნებე ჭაბუკების გულმკერდზე ეს დღე მარა დარჩება იმ დღის მოსაგონებლად როცა შენ პირველად მოხვედი პოეზიის ოაზესთან შემოკრებილ ბედუინებთან არა მე არავით არის ესეთი მოკრძალებულობა არ იყო ამაში, მართლა ეგონათ იმათაც, რომ პოეზიის ოაზისთან შემოკრებილი ბედუინები არიან, მეც რა თქმა უნდა ასე აღვიქვამდი და აი ესე გვეგონა, რომ მოვედით ერთი სიტყვით და შემოვიკრიბეთ პოეზიის ოაზისთან ეს ბედუინები და კარი ლამაზი კი არის ნამდვილად. ძალიან ლამაზი, ძალიან ლამაზია მე. კი. სხვადასხვა დღევანდელი ახალგაზრდობისთვის კი არის რაღაც ისეთი, რომ ეს როდის ხდება, როცა ქში აქვს, წყური აქვს, ვეშინია, იმიტომ რომ შიშია, ეს შიში საყოველთაო შიშია გარშემო, ვის როდის დაუჭერენ, ნუ ის თვითონ დაიჭერენ, მე როცა ჩვენი მეგობრები დაიჭირეს, ასე რომ დაიჭირეს და მე იქთან დაბრუნდებოდნენ თუ არა, ესე ძალიან სათუო იყო. ჩაბნელებული თბილისი, აი იმ დროს იყო ეს პოეზიის ოაზისთან შემოკრებილი ბედუინები, აი იმ დროს არსებობდნენ. და სხვათა შორის რა არის საინტერესო, ეს ბიჭები ყველა იყვნენ ძალიან ლამაზები. აი ყველა, როგორც აი რეზო თაბუკაშვილი, თამაშ ჩხენკელი, გურამ ასათი, რამაზ პატარიძე, რამაზ პატარა, ყველა უბრალოდ ძალიან ლამაზები. აი მთელი თაობა მართლა რაღაც ძალიან საინტერესო იყო, მთელი ჩვენი თაობა. იმიტომ რომ აი იმდენი დრამა გადალახა ამ თაობამ და იმდენი აი ჩიხში შესული სიტუაციიდან გამოვიდა მაინც, რომ რა თქმა უნდა, მაინც ძალიან ისეთი საინტერესო თაობა, იმიტომ რომ მე მიაღწია ყველამ რაღაცას საინტერესოს და სხვათა შორის ყველამ სულიერების სფეროში. საქართველოში ძალიან ცოტაა ესეთი ლეგენდარული წყვილები. და თქვენი წყვილი იყო ერთ-ერთი ესეთი. თქვენ ხართ ფეთის ნებიერა ხართ პირად ცხოვრებაშიც, საქმიანობაშიც. ოი, მე არ თქვა. მე რა მაინტერესებს, აი რამ გათქმევინათ ეს სიტყვები, რომ სიყვარული ეს არის ტკივილი, თუნდაც ის იყოს ორმხრივი. ხო. ესე ფიქრობთ? ნამდვილად ასე ფიქრობ. კი, არა, იმიტომ რომ სიყვარული ისეთ განცდებთან არის დაკავშირებული და აღმაფრენაც არის და ძალიან დიდი ტკივილიც და მართლა მაშინაც როცა ორმხრივია, ნამდვილად, სწორედ მითქვამს. ხო, არა, მაშინ მეც გეთანხმებით. ნამდვილად, რაღაცა ტრაგიზმით, ანუ ყველაფერს ამაღლებულს და კარგს ცხოვრებაში თანახმას ტრაგიზმი. ეს აუცდენელია და რაც შეეხება იმას ბედის ნებიერ ამაზე მართლა მეცინება. იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველაფერი, თუ სოციალური, თუ პოლიტიკური, თუ პირადი, რაც შეიძლება ადამიანს დაატყდეს თავს, ყველაფერი დამატყდა თავს ამ ცხოვრებაში, ყველაფერი ნამდვილად. და იმდენჯერ ვიყავი სასოწარკვეთილების ზღვარზე და იმდენჯერ მეგონა რომ იქიდან ვეღარ გამოვიდოდი, რომ მე ჩემ შვილიშვილს ლადოს უყარს ეს სიტყვები ძალიან, რაც არ კლავს ის გაძლიერებს. აი ზუსტად ასე. აი მართლა რამაც არ მოკლა, იმან გაგაძლიერა. და მე ძალიან ბევრმა რამ თითქმის მომკლა, მაგრამ მაინც არ მომკლა და მე ალბათ გამაძლიერა. მაგრამ ეს ალბათ დამოკიდებულია იმაზე, რამდენად შენ თვითონ ძლიერი ხარ. იმიტომ რომ თუ სუსტი ადამიანი იმას ვერ გააძლიერებს, ტკივილი და ტრაგედია. მე მგონი, არ ვიცი, ჩემი პირადი. ხო, მაგრამ მე თან მგონია, რომ აი როდესაც ასეთ განსაცდელებს, ასე ვთქვათ, უნდა გაუძლო და სულ ბავშვობიდან. აი სულ ადრეული ბავშვობიდან. სულ დანაკარგები, ძირითადად სამუდამო
და სულ აი ტრაგიკული გარშემო ყველაფერი და მე ის გაძლიერებს, იმიტომ კი არა შენ დაბადებით ხარ ძლიერი, არ მგონია. მე მგონია ის გარემოებები ქმნის მე იმას, რომ იძულებული ხარ. არა, არჩევანიც არის, არა, საერთოდ ცხოვრებას არჩევანი. აი სულ ყოველ წუთას აკეთებ არჩევანს. მაგრამ აი ამაზე ბევრჯერ მიფიქრია სხვათა შორის და გუშინაც კი ამაზე ვლაპარაკობდით ერთ ჩემს მეგობართან, რომ აი ძალიან ძნელია იმის განსაზღვრა, სად არის ბედის წერა და განგება და სად არის პირადი არჩევანი. უბრალოდ მე მგონია, რომ გადახლართული არის ყველა ადამიანის ცხოვრებაში და თუ აი შენი არჩევანით მაინც აჯობებ იმას, აი ბედის წერას, რომელიც ხშირად მე მაინც უფრო ხშირად ვხედავ როგორც ტრაგიკულს. აი თუ აჯობებ, მაშინ ძლიერდები. მაგრამ აი მეც მიფიქრე ამაზე, მაგრამ აი აჯობე ამ დროს შენ გააკეთე არჩევანი. ანუ ინტუიცია გაკეთებინებს ამ არჩევანს. თუ რითი აკეთებ? ო, ინტუიციაც უკვე გამოცდილებას, გონებას, ნუ თანდათან ერთვება. აი როცა ბავშვობაში, ახლა როცა ფიქრობ, ბავშვობაში როგორი ან ბავშვობაში ან ადრეულ ახალგაზრდობაში, ის რა თქმა უნდა ინტუიტურია. მაგრამ მე ხვდები, რომ რაღაც ხაზი არის ეს გამცაზღველი რაღაც. ცხოვრებაში ნამდვილად არის. მე არაერთხელ, ნუ ერთი თან დამყვება ეს არაჩვეულებრივი ფრაზა კანტის ნათქვამი და ყველასათვის ცნობილი, ორი რამე მაოცებს ამ ქვეყნად, ეს ვარსკვლავებით მოჭედილი ცა ჩვენს თავზე და ზნეობრივი კანონი ჩვენს შიგნით. ეს საოცარი ნათქვამია, იმიტომ რომ რა არის ეს ზნეობრივი კანონი? აი საიდან მოდის? აი რაღაც იცი, რომ ეს უნდა გააკეთო და ეს არ უნდა გააკეთო რაღაცნაირად. და ზოგს ასეთი აქვს ეს ზნეობრივი კანონი, ზოგს ისეთი. და ბოლოს და ბოლოს ეს განსაზღვრავს ადამიანის ცხოვრებას. ოთაჭილაძეს აქვს ესეთი ფრაზა, რომ ღმერთმა რა შეაყოლაო თიხაში ისეთიო, როდესაც ადამიანს გმნიდაო. და საერთოდ აი რანი ვართ ადამიანები? ეს არის მუდმივი კითხვა. რანი ვართ, რისთვის მოვედით ამ ქვეყნად და ძალიან ხშირად გვავიწყდება ამაზე ფიქრი და მაშინ აი თუ ჩაერთვე თქვათ ყოველდღიურებაში და განსაკუთრებით პოლიტიკაში, მაშინ აი რა შეუძლია მოიმოქმედოს ადამიანმა, ამას საზღვარი არ აქვს პირდაპირ. აი ბოროტებას არ აქვს საზღვარი და მე მართლა მაოცებს ხოლმე, მაინც მაოცებს. თუმცა სულ არ მგონია, რომ ვინმე ჩვენთაგან და მე ჩემ თავზე ვამბობ პირველ რიგში ამას, ვინმე არის უცოდველი. მაგრამ თუ შეგიძლია ეს გაიაზრო და რაღაც აი სინანული არის არაჩვეულებრივი რამე. ნანობთ რამეს? ნუ მე რა თქმა უნდა, ხო ამის თქმა რას ვნანობ? ძალიან ბევრი მას ვნანობ და აქ ამით შედგება ცხოვრება და აი რომ ნანობ, მერე განიცდი კათარზის. ხო, მე იმ ეს კათარზისი კი უკვე მართლა განსაწმენდელია. იქიდან მერე უკვე რაღაც ცხოვრება იწყება. ხო, აი ამ სინანულზე სულ მახსენდება გალობანი სინანულისანი, ან ლოგიკურად. რო აი ამ მეფემ, რომელიც იყო აი ესეთი და აღმაშენებელად წოდებული, ესეთი ხალხისგან დაფასებული, გამარჯვებული, ძლიერი, აი ამ ადამიანმა დაწერა აი ესეთი თხზულება და სადაც ის ამბობს, რომ მას მიაქვს იმ ქვეყნად, არა ვთქვათ აი ეს გამარჯვებები, ეს დიდება, არამედ მიაქვს ის ტკივილი, აი ამ შეცდომებით გამოწვეული ტკივილი. მე დამიწერიას ხო და მე აი თქვენი ნაწერებიდან გამოვდივარ და რო აი ხოლო დამრჩა მონასტერი სამარხავი ჩემი და საძვალე შვილთა ჩემთა უსრულოდ და წარმოყვა მისთვის ტკივილი სამარადისო. ეს არაჩვეულებრივი რამე მგონია და მე არაერთხელ ეს მithkvams ხო ჩვენ და სულ მინდა ვუთხრა ჩვენს მართლა პოლიტიკოსებს, მინდა ვუთხრა რომ აი ეს ტკივილი თუ წაყვება, აი ეს გამაღლებს, აი ეს არის ის რაც გადაგაქცევს ადამიანად, იმიტომ რომ
ადამიანად დაბადება, აი როგორც მამარდაშვილი ამბობს, ეს ის კი არ არის, რომ გაჩნდი ამ ქვეყნად. არა, აი მერე უნდა გააკეთო ეს დემარშები თავისუფლებისაკენ, სულის მოპოვებისაკენ და მარტო მაშინ ხდები ადამიანი. აი მაშინ დაიბადები ადამიანად და სინანული არის ერთ-ერთი გზა აქეთ. აი რომ მე ვიცი რომ აი ჩვენ როგორც ერმაც ეს უნდა გავაკეთოთ. აი ეს ჩვენ ძალიან გვაკლია, გავიაზროთ ჩვენი არასწორი ქმედებები. ჩვენ გონია რომ ყოველთვის ყველაფერში ვიყავით მართლები, ისტორიულად, ყველა ეტაპზე, ყველა წინ. თან მე აი რამდენჯერ მიფიქრია, იცით ამაზე, რომ აი როცა შენ ფიქრობ რომ მართალი ხარ შენზე ძლიერის და დიდის წინაშე, ანუ რუსეთის წინაშე, ეს გამართლებულია. მაგრამ როცა შენ ასევე ფიქრობ რომ მართალი ხარ შენზე სუსტის და შენზე პატარას წინაშე, ეს უკვე არაფრით არ არის გამართლებული. იქ უნდა იფიქრო შენ რა დააშავე, შენი ცოდვა უნდა გაიაზრო. და აი როცა გაიაზრებ ამ ცოდვას, მაშინ მართლად გება კათარზისი და მაშინ ისინი სხვანაირად გიგებენ შენ. ეს ადამიანისთვისაც, ერისთვის, ქვეყნისთვის, აი სახელმწიფოებისთვის არაჩვეულებრივად მნიშვნელოვანი რამ არის და ნამდვილად ძალიან გვაკლია. ხო, რა თქმა უნდა, საერთოდ არა მარტო ვთქვათ ძლიერნი ამა ქვეყნისანი და დაფიქრდნენ ამაზე, ჩვენც უნდა ვიფიქროთ ეს. ყოველი ადამიანი. რა თქმა უნდა, სინანული მონანიება, ეს მე ვთვლი რომ საერთოდ როცა მოინანიებ, როდესაც აღიარებ შენ შეცდომებს, ეს დიდი ვაჟკაცობაა. ხო, შეიძლება საოცრად ამბობს ბოდლერი, ო მომღიმარი, სინანული ამოდის ზღვიდან. არა, ესეც საოცარი სახეა, იცით, რომ სინანული, რომელიც უკავშირდება ზღვას, ანუ მარადისობას. მე ასე მესმის, რატო ამოდის ზღვიდან სინანული და თან მომღიმარი. აი ისე მომწონს ეს, არაჩვეულად, ო მომღიმარი, სინანული ამოდის ზღვიდან. აი ეს არის, ნუ რაღაცნაირად, აი ზღვიდან, ანუ მარადისობიდან, ანუ აი მუდმივი ფიქრიდან ამოიზრდება სინანული და თუ ის ამოიზრდება, ის უკვე მომღიმარია. ხა ბოდლერი ახსენე, თარგმნით, წერთ. აი რა მაინტერესებს, აი როდესაც მე არასოდეს არ მეკითხავს ეს წერლისთვის, ნუ ამ შემთხვევაში თქვენ ჩემთვის, თქვენ რეჟისორი ხართ და თქვათ აი ეს თქვენი წერა, თარგმნა ჩემთვის უფრო თქვათ ახალი აღმოჩენა. და აი როცა თარგმნით, ეს ხო თავიდან იწერება ლექსი, ხო? როდესაც ლექსი, პროზა თავიდან იქმნება თითქოს. მე ესე მგონია, შეიძლება ეს ჩემი მოგრძალებული აზრია, მაგრამ ლექსი მართლა ასეა, იმიტომ რომ პროზა კიდე სხვა არის, მაინც ნუ რაღაცა იმის შესატყვისია და თუ კარგად თარგმნი, აი ძალიან მნიშვნელოვანია პროზაშიც, რა თქმა უნდა, მაგრამ ლექსი კიდე აი უნდა შეიქმნას როგორც პოეზიის ფაქტი იმ ენაზე, რომელზეც წერ, რომელზეც თარგმნი. თუ ეს არ მოხდა, აი ასე მაგალითად პასტერნაკი რომ თარგმნი და ბარათაშვილს „ცვეთ ნიბესნი სინი ცვეთ полюбил я смалых лет“, „с детства мне он означал синеву иных начал и теперь когда достиг я вершины дней своих я в ущерб другим цветам голубого не отдам“. Аи ეს იგივე რაც ცისაფერს, ლურჯსაფერს, მშვენებით სავსეფერს და ამ ქვეყნიურს სიყმიდან ვეტრფოდი. აი მართლა კონგენიალურია და მაშინ ეს თარგმანი არის შესანიშნავი რამ, იმიტომ რომ აი შეიქმნა რუსული პოეზიის ფაქტი და ახლა მე რო ვთარგმნი, ჩემ თავზე ხო ამას ვერ ვიტყვი, რა ეს იქნებოდა, ნუ სასაცილოც კი საკუთარ თავზე რო, მაგრამ მე აი ეს მინდა ყოველ შემთხვევაში, მიზანი ეს არის გავაკეთო, რომ ყოველი ლექსი იყოს ფაქტი ქართული პოეზიის. აი თუ ეს ახლა ამჟამად მე ძირითადად ამას ვაკეთებ და სხვათა შორის ახლა ვთარგმნი სულ რუსულ პოეზიას. ახლა ბროდსკის ვთარგმნი. ცვეტაევას გაქვს ნათარგმნი. ცვეტაევა ნათარგმნი მაქვს, პასტერნაკი, ცვეტაევა, ახმადულინა, ახმატოვა, და ბროდსკი, აი ეს ხუთი პოეტია. მე არა ვთარგმნი მხოლოდ იმას, რამაც რაღაცა ჩემ ცხოვრებას დაღი დააჩნია. ისე მე თარგმნა ვერც წარმომიდგენია რომ ავიღო რაღაც კარგი ლექსი და ვთარგმნა. აი სულ 15 წელს ვიყავი პირველად, როცა რაღაცა აბსოლუტურად მართლა ინტუიტურად გამიჩნდა სურვილი ედგარ პოს, ანაბელი, რომელმაც არაჩვეულებრივ შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე და აი მაშინ ის ინგლისურად ვიცოდი ზეპირად და აი იმისი თარგმნა, მაშინ თარგმნა ეს პირველი ლექსი ჩემი თარგმანი და მე სულ აი
როცა რაღაცა განსაცდელში ვიყავი თვითონ ჩემი ქვეყანა, აი მაშინ მინდებოდა ამ წვდომა მაღალი პოეზიის. ეს შესანიშნავად აქვს ერთ ფრანგ კრიტიკოსს ნათქვამი, ძალიან საინტერესოდ, რომ ლექს ნამდვილად მაშინ იგებ, როდესაც თარგმნიო. ეს მართლა ასეა, იცით? აი რომ თარგმნი, იმ ისეთ სიღრმეებში შედიხარ, იმდენად აი ექვივალენტს როდესაც ეძებ და აი როგორ თქვა ეს ქართულად, როგორ აღმოაჩინო ახლად თითქოს ქართულად ნათქვამი, ეს ისეთი საინტერესო არაჩვეულებრივი პროცესია. და აი ხო მინდა გავაკეთო ეს რუსული პოეზია ქართულად. ძალიან სათუთი პროცესია, იმიტომ რომ აი ხა გისმედი და როცა ციფერს წაიკითხეთ რუსულად, აი იგივე ემოცია დამებადა, რაც როცა ვკითხულობ ორიგინალს და ეს ალბათ ამაში ეს არის ნამდვილად თარგმანი რამდენად ძვირფასი და აი მაგალითად მე ეს თქვათ უკვე დიდი ხნის, მაგრამ უბრალოდ ახლა მახსენდება. აი მგონია რომ რაღაცნაირი შესატყვისი აი ვერლენის ლექსის შემოდგომა აი მისი თარგმანი ქართულად, აი რაღაცით, აი ხმოვანებით, ეს მე მგონი შესატყვისი, სულიეული, შეშფოთებული, უცხო სინაზით, ალერსის დარი, ქვითინი წარე, ვიოლინოსი, როს რეკავს ზარი, იღება კარი, გარდასულ დღეთა, ვნებებით სავსეს, ვიგონებ წარსულს, სიუხვეს ფერთა, და მე მივდივარ უთვისტომო, მიუსაფარი, მიუყვები ქარებს, მოწყვეტილი, ფოთოლი მკვდარი. აი მაგალითისთვის გითხარით ეს ალბათ. აი მგონია რომ ნუ მიახლოვება არის ყოველ შემთხვევაში. და არა, და რაც მთავარია, ქართული ჟღერადობა აქვს, მე მგონია. ხო მე იმიტომ კი არ ვამბობ, რომ ჩემდები უბრალოდ აი ესე მაგალითად თამაშ შენკელის აი შესანიშნავი თარგმანები აქვს და მართლა ყველაფერი არის აჟღერებული ქართულად. აი ყველა ის პოეტი, რომელიც თარგმნა თამაზმა. და არა, მარტო თამაზმა, არა. ბევრის დათო წერედიანის ძალიან საინტერესო თარგმანები, ლევან ჯემალ აჯიაშვილის, აი მართლა, რომელიც ქმნის აი ქართულ პოეზიას. იმიტომ რომ შენაკადები აუცილებლად ჭირდება ქართულ პოეზიას, რომ მარტო ჩვენს გასაგებად არ ვიხარშებოდეთ ჩვენს ხელში, მხოლოდ არამედ გარედან შემოდიოდეს ნაკადები, ფიქრის, მეტაფორების, აზროვნების, სტილის, სულ სხვანაირი. ყველა პოეზია სულ თავისებური რაღაც მოაქვს. როდესაც ხარ გაზულუქებული, დაწყნარებული და თქვენ თქვის არ იყოს არ გტკივა, მაშინ ალბათ ხელოვნებაში შეიძლება ვერ მიიღო. ნანა, აქ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, აი იგივე მსახიობისთვის, რამდენად შეუძლია სხვისით კივილის გაგება და თანაგრძნობა. აი თანაგრძნობა კიდე, აი ჩვენ ვაპრობთ სინანულზე. აი კიდე ერთი ფაქტორი უმნიშვნელოვანესი ადამიანის ცხოვრებაში და აი იმისათვის კიდე რომ შედგე როგორც ადამიანი, ეს არის უნარი თანაგრძნობისა, აი დანახვისა შენ გვერდით, ამითი თუ იმით, აი როგორ იტანჯება ადამიანი. ადამიანები ძირითადად იტანჯებიან. ძირითადად ეს არის ტანჯვა ადამიანის ცხოვრება და როცა ამის შეგრძნება და დანახვა შეგიძლია, აი მსახიობის მაშინ ახარ, მართლა ნამდვილი მსახიობი. მე დარწმუნებული ვარ ამაში, მარტო მსახიობი კი არა, საერთოდ ადამიანი. ესეც სხვათაშორის ერთ-ერთი თვისება, რაც მაინც მე ვთვლი რომ გვაკლია. რა არის ის, აი ევროპაში უკვე ინსტიტუციურად არის დამკვიდრებული ეს აი აქტი სოლიდარობისა. იქ არის უკვე ეს როგორც აუცილებელი აქტი. მე იმდენი ჩემი ნაცნობი ვიცი საფრანგეთში ძირითადად, რომლებიც აი არ ვიცი ყველაფერს გადადებენ და ეხმარებიან აფრიკელ ბავშვებს, გაჭირვებაში მყოფ ბავშვებს, აი მოშიმშილეებს, სხვებს, აი სხვებზე ფიქრობენ. უკვე ის კი არა მარტო თავისი ერის შვილებზე და გვერდით ვინც არის, საერთოდ კაცობრიობის კივილი ადარდებთ. აი ჩვენ ჯერ ამ საფეხურამდე არ მესულა. ალბათ ახლა ეს ბუნებრივიც არის, ჩვენ იმდენი ჩვენი ტკივილი გვაქვს, რომ ნამდვილად არ გვცელეს სხვებისთვის, მაგრამ ამავე დროს ეს უნდა გავიაზროთ, იცით, რომ არ არის ასე, აი თუ ჩაიკეტები შენ ნაჭუჭში, მაინც ვერ მიხვალ იქამდე, რომ აი ეროვნულათაც და ადამიანურათაც აი ეს
აიმ სიმაღლეებს მიაღწიო. და მე მეორე და აი ბედნიერი ვიყავი, ამასინათ ვიყავი იავნანას კონცერტზე. მართლა ბედნიერებას განვიცდიდი. აი როდესაც დავინახე ბავშვები გამოსულების სცენაზე, პატარები, რომელთაც აჩუქეს სახლი და რომელთაც იგრძნეს აი ეს აქტი სოლიდარობისა რა არის. არაჩვეულებრივ რამას აკეთებს პატა ბურჯულაძე, უნდა გითხრათ, ასე იცით რა აი გადამდებიათ, ან ეს სენივით არის. Solidarობა, აი როცა იგრძნობ რა არის solidarობა. მე რა სხვებიც აკეთებენ ამას, ვიცით? ძალიან მტკივნეული თემა ეს ჩემთვის კონკრეტულად, პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან ასეთი საქციელები იშვიათად ხდება, აი მაგალითად თეატრში. ძალიან იშვიათია solidarობა. აი როდესაც აი ვიღაცას ან გაუშვებენ თეატრიდან, ან რაღაცა ხდება მის თავს, ხო? შენი კოლეგა. და მე მიგრძნია, რომ არავით არის სოლიდარული აქტი ამას არ მოყვება. ეს მე მიკვირს და მიფიქრია კიდეც, რომ აი რა მინდა აქ? თუ მე ვგრძნობ, რომ მე ჩემი ტკივილი არავის არ აინტერესებს, არავის არ ტკივა და ვერავინ ვერ ვიზიარებ. ეს სრულიად ჩემი პირადი ის არის, მაგრამ ნუ ახლა უცხო არც თქვენთვის არ არის ესეთი რამე, ასევე. არა, საერთოდ ეს რაც მოხდა ამ ბოლო წლებში და როგორ ამოტივტივდა ეს ყველანაირი ეს ერთმანეთთან შეურიგებლობა, ეს ნებას რა. პოლიტიკურ მოვლენებს გულისხმობ. პოლიტიკური, არა, პოლიტიკური ყველანაირი, ყველა სფეროშიც ეს მოხდა. არა, ბუნებრივად მოხდა, იცით, იმიტომ რომ საბჭოთა სისტემაში ვერ მიხვდებოდა, იმიტომ ყველა ერთნაირად იყო დათრგუნული, დაჩაგრული და არავის არ ჰქონდა თავი ერთმანეთთან შუღლის. ეს უკვე ამის დრო არ იყო. მე ახლა ასე ვხსნი ამას ყოველშემ და როცა თავისუფლება ვიგრძენით, აი დამოუკიდებლობა, თავისუფლება თითქოს ხოჩის ამასაც მერაბ მამარდაშვილიამ და თუნდაც იმიტომ უნდა მოვიპოვო დამოუკიდებლობა, რომ გავიგოთ რა ვართ და ჩვენი თავი შევიცნოთ, რომ თქვა რომ ძალიან კარგი სურათი დავინახეთ, მე ვერ ვიტყვი. ნამდვილად ვერ დავინახეთ, აი ეს გააფთრება ერთმანეთის მიმართ რაღაც, ეს მართლა საშინელებაა და ну ай ეთყობა ესეც უნდა გადავლახოთ, იცით, ეთყობა ყველაფერი ეს ბუნებრივი კანონზომიერია, უნდა გადავლახოთ და მივიდეთ იქამდე ერთმანეთის გაგებამდე, თანაგზნობამდე და სოლიდარობამდე. ის ხელოვნებამ უნდა ითამაშოს ამაში ნამდვილად როლი, ძალიან დიდი როლი აქვს ხელოვნებას ამ მიმართულებით. მაგრამ პოლიტიკოსები ამას ვერ შექმნიან. პოლიტიკოსები ქმნიან აი სამართლიანობის განცდა, ეს უნდა მოიტანოს პოლიტიკამ და მე ძალიან იმედი მაქვს, რომ დღეს მართლა ამ გზაზე ვართ შემდგარი, რომ აი სამართლიანობის შეგრძნება უნდა დამყარდეს და მყარდება. მე მგონია ახლა ეს შეგრძნება გვაქვს, რომ მივდივართ ყოველ შემთხვევაში ნამდვილად სამართლიანობისკენ, მაგრამ შემდეგი ეტაპია ჩვენი ერთმანეთში ურთიერთობა, ერთმანეთის გაგება, ერთმანეთის თანაგზნობა და სოლიდარობა. აი ახლა აინტერესებს კულტურა ვიდმეს? კულტურა იმდენად ფართო ცნება, თუ კულტურაში გულისხმობ კონკრეტულად ხელოვნებას, ეს კიდე სხვა რამეა, მაგრამ არ მარტო ხელოვნება, თლიანად კულტურა ყველაფერია, თლიანად ეს ყოფითი კულტურაც არის, ეს ურთიერთობებია, ყველაფერია, ყველაფერი ერთად არის კულტურა. აი ღვინის კულტურა არის, ხორბლის ჯიშის კულტურა, ეს ყველაფერი რაც ჩვენ მართლა მოგვდგამს და ხელოვნება მასთან ერთად, რა თქმა უნდა. აი ამის დრო ყოველთვის არის, მარტო არი კი არა, პირიქით, აი თუ რამე მისია გვაქვს, აი ეს არის მისია, აი აზრის დამკვიდრება, რომ აი ამ ფართო გაგებით კულტურის დრო არის ყოველთვის და პირიქით, აი კატაკლიზმების დროს კიდე უფრო არის. კიდე უფროა. აი მაშინ, როდესაც აი ესეთი გარდატეხის, კიდევ ერთხელ გზაჯავრედინზე ვართ. კიდევ ერთხელ აი ისეთ რაღაცები დაგვატყდა თავს, რომ უნდა ეხლა კიდევ არჩევანი გავაკეთოთ. კიდევ ერთხელ. ხო და აი ეხლა არის სწორედ იმის დრო, რომ ეს ყველაფერი გავიაზროთ აი ამ პრიზმით, კულტურის და ხელოვნებისაც კონკრეტულად პრიზმით, იმიტომ რომ მაშინ ხედავ აი სულიერ საწყის და სულიერებას და იცი რომ აი ამისთვის ხარ მოსული ამ ქვეყნად და ზნეობრივი საწყისი ამოდის წინა პლანზე და ეს უამისოდ იცით რა არის, აი ჩვენ ვერაფერს ვერ მივაღწევთ თუ ეს არ იქნება ჩვენი პრიორიტეტი,
ideologiuri prioriteti, მსოფლმხედველობრივი პრიორიტეტი. Იმიტომ რომ რა თქმა უნდა აუცილებელია რომ ავაღორძინოთ ჩვენი ქვეყანა, რომ სოფლის მეურნეობა განვითარდეს, წარმოება განვითარდეს, ადამიანმა თავისუფლად იგრძნოს თავი, არ იყოს ეს გაჭირვებული ადამიანები ყოველ ნაბიჯზე აღწევდებოდნენ მათხოვრებს. ნუ ეს ისეთი უპირველესია რომ არ ვეცი, მაგრამ აი ეს ყველაფერი მხოლოდ მაშინ ამას ექნება ფასი, როცა ადამიანი ღირსებას თავის აი ეროვნულ ღირსებას იგრძნობს და ღირსება მხოლოდ კულტურასთან არის დაკავშირებული. ჩვენ ვერასოდეს ვერ გაუტოლდებით ბიზნესის კეთებაში ამერიკას და ასე შემდეგ. ნუ ვერავის ვერ გაუტოლდებით და დიდარიც ვერ გავხდებით თავისთავად, მაგრამ სულიერი სიმდიდრე გქონდა და უნდა გქონდეს და დარწმუნებული ვარ რომ გვექნება და რომ ამით ვიცხოვრებთ და ამით ვიქნებით საინტერესო სხვებისთვის. არაფრით, აი არავითარი მიმბაძველობით, ახლა ჩვენ რო შევქმენით ბათუმი ნიცის მსგავსი თუ რაღაცის, ვითომ თუ ბარსელონის, თუ რაღაცის, თბილისი კიდევ რაღაც, რაღაცა მსგავსი არავის არაფრად არ ჭირდება. აი ჩვენი აუთენტური, აი ის რაც ვართ, აი ჩვენი ფესვები, იქიდან რომ ამოვიზარდეთ და აი იქიდან რომ იყო დარჩენილი ბაგრატის ტაძრის ნანგრევები და რომ ნანგრევებს აქვს თავისი სურნელი და თავისი აი იმას მოაქვს ის ჩვენი კულტურა, ის ყველაფერი რითიც ვიცხოვრებთ, ის ჩვენი 1000-სლოვანი, კი არა და 3000-სლოვანი მართლა სიმდიდრე აი იმ ნანგრევებში იყოს სწორედ და იმ მხოლოდ იმის კონსერვაცია უნდა გაგვეკეთებინა. აი სანამ აი ამას არ ჩავწუდებით მართლა უღონ გულით, იცით, შინაგანად. აი იქამდე ვერ გავიგებთ რომ ღირსება ეს არის და ამითი ვართ საინტერესო მთელი მსოფლიოსთვის, დასავლური ცივილიზაციისთვის ძალიან საინტერესო ვართ ამ ჩვენი თვითმყოფადობით, ჩვენი მრავალხმიანობით. მახსოვს, ეს სტრავინსკი გადაირია პირდაპირ ჩვენი მრავალხმიანობა რომ მოისმინა, ვერც წარმოედგინა რომ აი ამ ტიპის პოლიფონია არსებობს სადღაც მსოფლიოში და ასე შემდეგ. ჩვენი სვეტიცხოველი, ჩვენი ჯვარი, ჩვენი რუსთაველი ამითი ვართ ღირებული. ოღონდ ის დღეს უნდა განვავითაროთ, ის კი არა, ვიძახოთ რომ აი გქონდა ასეთი კულტურა და ეს კი არა, ის განვავითაროთ და და თან გავხადოთ თანამედროვე. გავატონ ლანა, ნოსტალგია ამ მოვლენის მიმართ, რასაც ქვია კინო, გაქვთ ალბათ? კი, ძალიან. ეხლა მაინც არ გადაიღებთ ფილმს? აი როგორც მსახიობი, ამ წუთში მაქვს ერთი ჩანაფიქრი, ოღონდ დოკუმენტური. ამას ვაპირებ ეხლა და უკვე რეალურად ამას გავაკეთე. და სხვათა შორის ეხება იმ პერიოდს, რასაც აქ თავიდან ვლაპარაკობდით, აი ჩვენი ბავშვები იყვნენ ძალიან ვრცლად, ესე ლექსები, პოეზია და ტერორი და პოეზია და ბავშვები, რომ საინტერესო თემაა, მარადიული თან და თავისუფლებისაკენ სტრაფვა და ამას ეხლა ვაპირებ და მე რა ვიცი, მხატვრული ვნახოთ თუ შესაძლებლობა იქნება, რა თქმა უნდა. თუ რამეზე მაქვს აი საბჭოთა დრო, ნუ ეს მართლა ესეც არაჩვეულებრივად არის ნათქვამი, რომ ეს იყო ამოვარდნა დროიდან, საერთოდ მთელი სისტემა და იქ არსებობა. ერთადერთი რაზე მაქვს ნოსტალგია კინოზე, იმიტომ რომ კინო მაშინ მართლა ყვაოდა, ეს ფაქტია. ეს რაღაცა ერთ-ერთი პარადოქსი იყო საბჭოთა პარადოქსი, რომ მიუხედავად იმისა, რომ სულ არ უნდათ ხელოვნება ასე აბსოლუტურად არ ჭირდებოდათ და მით უმეტეს ეროვნული და სწორედ მაშინ განვითარდა ეს ქართული ეროვნული კინო, ნუ მართლა განვითარდა და მართლა იყო მართლა საინტერესო და თავისებური და როგორც ფენომენი აღიარებული მსოფლიოში. აი ერთი აი მაგაზე მაქვს ერთი სიტყვით ნოსტალგია და იმაზედაც კი აი ცენზურაც კი ახლა მახსენდება თურმე ეს რამ შვენიერი იყო რომ გვებრძოდნენ რომ მე ვეძებდით სხვა საშუალებას როგორ გვეთქვა რაც გვინდოდა გვეთქვეს. მთელი ქართული კინო ხო ასეთი იყო ფაქტიურად, სულ არ იყო საბჭოთა, აი რა არ იყო და საბჭოთა კინო არ იყო და არც არასოდეს არ ახსენებდნენ როგორ საბჭოთა კინოს, ყოველთვის უბრალოდ დასავლეთში ვამბობ ამერიკაში ყველგან როგორც ქართული კინო. და ეს იმიტომ რომ რაღაცა თითქოს აცდენილი იყო აი საბჭოთა კლიშეებს ნამდვილად აცდენილი იყო, აი კლიშეში არ ჯდებოდა სრულად. ამიტომ იყო უფრო მითოლოგიზირებული და მე კი არ ვაკეთებდი ამ ტიპის ფილმებს, მე უფრო
ასე ვთქვათ, ჩამჯდარი იყო მაინც რეალობაში, მაგრამ ეს რეალობა რაღაცნაირი სხვა იყო. Და საერთოდ აი ეს რომ გვებრძოდნენ და ეს უნდა გადაგელახა ეს დაბრკოლება და მე რაღაცას მართლა მაინც ვახწევდი და მაინც ვამბობდით რაც გვინდოდა და ეს განხილვები გაუთავებელი. ეხლა რო წარმოვიდგენ რამე დაწერე და ვინმე საინტერესებს შენი სცენარი და კიდე ამაზე ბრძოლა, რომ ასე თქვა თუ ისე და ეს ასე გააკეთო თუ ისე, პატარა ქვეყნის კინო არსად არ შეიძლება იყოს მომგებიანი, არ არსებობს ეს არსად. ასეთი ბაზარი არ ექნება ქართულ კინოს არასოდეს. მერე ქართული კინო ყოველთვის იყოს საავტორო კინო და ეგეთი იქნება. ეგ არის ჩვენი ტრადიცია. არასოდეს არ იქნება კომერციული კინო და მერე ჩვენი კომერციული კინო ეს ამერიკული კომერციული ხო არ არის რომ მართლა გავედეს ძალიან დიდ ბაზარზე, ნუ ეს გამორიცხულია. ამიტომ აი ესეთ ქვეყნებში, სადაც დამოკიდებულება ხელოვნებისადმი არის სერიოზული, იქ ესმით რომ აი კინო უნდა იყოს დოტაციაზე, სახელმწიფოს დოტაციაზე, აუცილებლად. შეიძლება მთლიანად არა, შეიძლება შიგნით გამოიძებნოს კიდევ საშუალებები, მაგრამ პრინციპული დამოკიდებულება, რომ ეს არის ეროვნული ღირსების ამბავი. იყო პერიოდში ფიქრობდი, რომ საქართველოს პირდაპირ არის ქვეყანა კინემატოგრაფიული, ესე თავისი ბუნებით, პეიზაჟით, ადამიანებით და არტისტიზმით, ჩვენთან ხო სოფელში მე რამდენი ფილმი გადამიღია, ესე აი სოფელში ჩახვალ და ჩვეულებრივ აი გლეხკაც, რომელსაც კავშირი არ აქვს ხელოვნებასთან, არავითარი არის, გადაიღებ ისე, თითქოს აი პოლ ნიუმენია ეკრანზე, ესეთ პოლ ნიუმენები მინახავს მართლა ჩვენთან სოფელში. ხო და ეს ყველაფერი ერთად და კიდევ ტრადიცია, ხო ნამდვილი ტრადიცია გვაქვს არა კინემატოგრაფიული, ამის სკოლა არაფრით არ შეიძლება ამის დაკარგვა და ყველაფერი ეს ერთად არის საწინდარი იმისა რომ აი მართლა ნამდვილი ისე აღორძინდეს ქართული კინო. ასევე დაწერით სადღაც რომ აი თქვენი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი პროექტი რომ არქი კულტურა გაკეთდეს, ხო? ხო, იცი რა ეს არის, აი მართლა ჩემი რა ვეცი, რა დავარქო, ოცნება. ჩემი ოცნება. აი მივედით კიდეც, ეს კითხვა უნდა. პირადი ჩემი ოცნება 2006 წელს გავაკეთე კონცეფცია კულტურის არქის და მერე იყო მთელი ჯგუფი შექმნილი კულტურის სამინისტროსთან, მაშინდელთან და პრეზიდენტი იყო ჩართული ძალიან და როგორც თავიდან ამბობდა, მე ძალიან ისეთი მნიშვნელოვანია ჩემთვის კულტურული სივრცეო, რომ ძალიან მინდა რომ ესეთი რამე შეიქმნას პირადად მე ასე მეუბნებოდა. მერე აღმოჩნდა რომ ეს სივრცე არც ისეთი მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ უცებ მომწყვიტეს ამ საქმეს და გამიშვეს მაშინ UNESCO-ში. მე სულ არ მინდოდა, მაშინ მართლა ეს მინდოდა ამის გაკეთება, მაგრამ გაკეთებული ეს ძალიან ბევრი ნაფიქრია, ბევრი არის გაკეთებული და რა მგონია, იცი, აი ყველაზე მნიშვნელოვანი ორი რა მგონია. Ну, ერთი, ну, ზოგადად რომ კულტურაზე საერთოდ საუბარი საინტერესო და კარგია ეს თავისთავად, მაგრამ აი ორი კონკრეტული მიზანი დღევანდელ საქართველოში. ერთი, აი ამ გაღვივება ერთმანეთის გაგების და შემწყნარებლობის და რომ აი ეს ჩაქრეს, აი ეს ერთმანეთის მიმართ ასეთი სიძლვილი პოლიტიკურს ვამბობ, რომ ეს იყოს ყველასთვის ეს კულტურის არხი, იმიტომ რომ კულტურა მართლა ყველას გვეკუთვნის და ვერაფრით პოლიტიკურად ვერ გაყოფ, ეს ფაქტია. და აი ამის ერთ-ერთი გზა არის აი ასეთი არხის არსებობა. ერთი ეს და მეორე ასევე გზა საქართველოს გამთლიანების. იმიტომ რომ ასევე აი ჩვენი დამოკლე აფხაზებთან, ოსებთან, იმათი მოწვევა, იმათზე რაღაცების გაკეთება, იმათთვის აი რაღაცა ესე იგი ამ მიმართულებით ფიქრი და გაკეთება, ესეც იქნება ერთ-ერთი ნაბიჯი, არ ვამბობ რომ ამითი გავამთლიანებთ, ხარც ესეთი გულუბრყვილო ვარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რომ წვლილის შეტანა შეიძლება და შეუძლია კულტურის არხს სწორედ აი ამ მიმართულებით, ეს ჩემთვის აბსოლუტურად ნათელია. და ნუ გარდა ამისა, საერთოდ დაფასება იმ ხალხის, ვინც ეხლაც მთელი ეს წლები არ ვიცი ლექს წერდა თუ სპექტაკლს დგამდა თუ მუსიკას თუ ასე შემდეგ, ნუ ეს შემოქმედებაში იყო სულ, აი ისინი ჩვენთან სულ არ არიან დაფასებული, ისინი ეკუთვნოდნენ იმ რაღაცა მუმიების რიცხვს, ახალგაზრდებიც სხვათაშორის ამ შემთხვევაში თაობების მიხედვით არ არის ეს გაყოფილი. ეს უბრალოდ ვინ რას აკეთებს და რას ემსახურება. ეს ძალიან მე მგონია რომ აი თუ მართლა ჭირდება ერთს რაღაცა
სულიერება, აი ეს შეიძლება, აი კულტურის არხმა ეს შეიძლება გაუღვიოს ყოველ შემთხვევაში და რაღაც ამხრივ დააკმაყოფილოს. Და მე ძალიან მინდა რომ ეს ეხლა თითქოს ამაზე უკვე რაღაცა უკვე რეალური საუბარია და თითქოს რეალურად გაკეთდება. არ ვიცი. არა, ხო, ესე წინასწარ ვერაფერს ვერ ვიტყვით, მაგრამ რა თქმა უნდა, იმედი არსებობს. პატარა ძრა მაინც იყოს. რო ჩვენ შეგვეძოს ლაპარაკი ამაზე საუბარი და უკვე ცოტა გეგმები დაისახოს. და იქნება უკვე ჩვენ არხზე გავაკეთოთ ამ ტიპის გადაცემა. სიამოვნებით, სიამოვნებით. ძალიან დიდი მადლობა. კულტურის არხზე. და მთავარია, მე მინდა რომ კიდევ ერთხელ აი რაღაცნაირად დავინახო კინოთეატრში მივიდე და ვნახო ფილმი, რომელსაც რეჟისორი იქნება ლანა ხოხუპერიძე. ეს დოკუმენტურს გპირდები, ეს იქნება საკმაოდ ჩქარა. დიდი მადლობა. და რაც შეეხება არხს, შესაძლოა ჩვენმა კულტურის მინისტრმა ბატონმა გურამმა დიდი ინტერესი გამოთქვა და უკვე ჩვენ აი ერთად ვართ მოლაპარაკებული უკვე ამის შესახებ და აი ამ ბიზნეს გეგმით და ამ კონცეფციით, კულტურის არხის კონცეფციით უკვე ერთად ვაპირებთ აი ამ მუშაობის დაწყებას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. L'amour les bijoux, la gloire. La mer nous donne une vraie étoile d'amour. Moi je te garde toujours. Moi je te garde en mémoire. On a souffert pour la gloire. On a pleuré plusieurs fois. On s'est battu pour triomphe, pour victoire. Oui, s'est battu pour la gloire. Je te cherche. Je